გამარჯობათ. აი ასეთი საკითხი განვიხილოთ ახლა. ვიკიპედიაში ეს იგი კითხულობდი გუშინ ერთი კარგი ქართველი ფიზიკოსია, რომელიც ამერიკაში მოღვაწეობს, ხარდავა კონკრეტებდა. ბიოგრაფიაში უწერია ვიკიპედიაში საკმაოდ დიდი სტატია, რომ აი მისა თბილისში დაამთავრა უნივერსიტეტი და მერე ამერიკაში graduate degree და ასე შემდეგ გააგრძელა პოსტდოკი, ანუ მოღვაწეობა ხოდა. ამ ადამიანს ძალიან კარგად ვიცნობ, ახლა არ მინდა სახელები და გვარები, იმიტომ რომ ეწყინება ალბათ, ხოდა რა ჩემი საქმეა, მაგრამ კაცმა დაამთავრა მოსკოვის უნივერსიტეტი თავიდან ბოლომდე, თბილისში სკოლაში სწავლობდა რა თქმა უნდა, ხოდა მერე გააგრძელა მოღვაწეობა ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგრამ ბიოგრაფიაში ასეთი რამე შეცვლა, ანუ თითქოს მნიშვნელოვანია ხო, მაგრამ არა. ახლა იგივე ხდება პოლიტიკოსებს, როცა ეკითხავთ ბიოგრაფიას, თქვათ ადამიანი რაღაც კომკავშირში პარტიაში მოღვაწეობდა და დღეს უკვე ამოშელია ეს ინფორმაცია და უწერია, რომ რა ვიცი, ეგრევე ეროვნულ მოძრაობაში ჩაერთო და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ხდება ეს მიმალვა და მიჩქმალვა რაღაც ინფორმაციების. იგივე ხდება აფხაზეთში, ახლა რამდენი მოღვაწეა იქ პოლიტიკური, რომ და გინაც სამეცნიერო მოღვაწე, რომ აი თქვათ თბილისში დაიცვეს დისერტაციები, ხარისხები, ზოგი უნივერსიტეტში სწავლობდა, ძალიან ბევრს მეუღლე ყავდა თქვათ ქართველი და ასე შემდეგ. ძალიან ესეთი კავშირები იყო, ყველამ კარგად ვიცით. დღეს ყველაფერი ეს მიჩქმალული აქვთ და საერთოდ არ ახსენებენ ერთი თუ გაჟონავს ადმე ან და ზრის თუ მონახავ. მალავენ ამ ინფორმაციას. მეორე მომენტი კიდე, გვარები ბევრს მეგრული გვარი აქვს ხო ესე აფხაზეთში და ახლა აგერი იყო ასეთი კორესპონდენტი ეხო კავკაზაში, შარია და ამასთან გარდაიცვალა, კარგი კაცი იყო სხვათა შორის და წერდა ერთხელ, რომ აი მე შარია ვარ, მაგრამ ბერიას დროსო ჩემ წინაპრებსო გვარი გამოუცვალეს, შაკრელი იყვნენ, შაკრელები იყვნენ, რაღაც ეგეთი გვარი არ მახსოვს უბრალოდ და შეკაი ადამიანო, თუ შაკრილები იყავით, უნდა დაიბრუნო გვარი ჯერ ერთი, მერე მეორე ასე გამოიცვალე და ძალით არავინ არ უცვი და ეგ გვარს და ანუ აქაც რაღაც კონიუნქტურული მომენტები იყო უფრო ალბათ ხო. აი ეს ხდება, ანუ ადამიანის ბიოგრაფიას კითხულობ და თუ არ გამოიკვლია, თუ არ ჩაეძია და რაღაც სხვა წყაროებში არ შეძვერი, ვერც კი გაიგებ სად დაიბადა, ვინ იყო, რა გვარი იყო და ძალიან ხშირად არ არის საინტერესო.